რამე ხო არ გეშლებათ? არავინ არ აპირებს რომ იოტის ოდენა გაგიტარო. რუსეთუმეებიც ხართ, ჟენიებიც ხართ. პრიგოჟინზე ლექსის მიმძღვნელებიც ხართ. ამ ქვეყნის მტრებიც ხართ. და ეჭვი არ შეგეპაროთ რომ ამაზე პასუხს ნამდვილად ყოველთვის მოგთხოვთ. ურთიერთ ბრალდებების საკანონმდებლო ორგანოში ამჯერად რუსეთში განვითარებულ მოვლენებს მოჰყვა. საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატებმა ოპონენტები პროვოკაციების მოწყობის მცდელობაში და ამბოხებული ვაგნერელების მხარდაჭერაში დაადანაშაულეს. აი, როდესაც გაბედავთ იმას, რომ აზრად მოგივიდეთ, თქვენ მართლა ტურებო და დააცხრებით როგორმე ამ ქვეყანას გონიათ და ამ ქვეყანას ისევ დაჯიჯგნით და ამ ხალხს ჩვენს ქართველ ამაკ და მართლაც მინდა ვიხმაროს სიტყვა ჯიგარი, იმიტომ რომ არც ერთ სხვა ენაზე ეს სიტყვა არ ითარგმნება. თქვენ არა გაქვთ, არც ჯიგარი გაქვთ, არც სამშობლო გიყვართ, არც ეს ხალხი გიყვართ და ჩვენ გვეძახით რუსეთუმეებს. რამე არ შეგეშალოთ. კარგად დაფიქრდით, ეს პოლიტიკურად ანგაჟირებული ცხელი თავები, ვისაც აიმის წარმოთქმის ნებას აძლევთ საკუთარ თავს, ეს კარგად გაიგრილეთ. დავკეტოთ ლასი, შემოვიღოთ სავიზო რეჟიმი, მოვიწვიოთ უშიშროების საბჭო, მოახდინოთ ჯარების სასწრაფო მობილიზაცია. ეს ყველაფერი ჯერ კიდევ როიტყვიან ყვავილები იყო იმასთან შედარებით, როდესაც პირდაპირ ითქვა, რომ ეხლა უკვე არის ის გეოპოლიტიკური ჟამი დამდგარი, როდესაც ჩვენ ომით დაკარგული ბრძოლით უნდა დავიბრუნოთ. ანუ პირდაპირ საბრძოლო მოქმედებებზე უნდა გადავსულიყავით. ჩვენ ვიხილეთ ლექსები მიძღვნილი პრიგოჟინზე, ვიხილეთ გო გო ჟენია წინ და გულშემატკივრობდნენ იმას, ვინც ყველაზე პირსისხლიანი როიტყვიან მებრძოლი და დამბრბევი იყო უკრაინისა. უკრაინელი მათ შორის ბავშვების რუსეთში რეპატრიაციისა. და გვეგონა ვიღაცებს აქ რადიკალურ ოპოზიციიდან, რომ ამ ბოროტებას შეუძლია მეორე ბოროტებაზე გამარჯვება და ამით საქართველო რაღაცა სიკეთეს მიიღებდა. რას ვეუბნებით ჩვენ ოსებს და აფხაზებს, რომ როგორც კი საშუალება მოგვეცემა იარაღით შემოვალთ? და რამესიც ვეუბნებით ჩვენ ევროპას, რომ ვართ ის უპასუხისგებლო ხალხი, ვისაც შეგვიძლია ევროპაში ისევ რაღაცა ქარცეცხლი შევიტანოთ და ახალი კონფლიქტები გავაჭაღოთ? რაც აქ მოვისმინეთ, მინა გითხრათ, რომ პირველ ფარისევლებსაც კი შეშურდებოდათ იმ სისრუის და ფარისევლობის, რაც რადიკალური ოპოზიციისგან გვესმის ამ დარბაზს. ნუ საარჩევნო რეფორმაზე როდესაც თქვენ საუბრობთ, ეს თავისთავად უკვე ანეკდოტია. ერთპარტიული პარლამენტი ჰქონდათ მართველობის მთელ პერიოდში. ანუ თქვენ საარჩევნო რეფორმას რომელს ეძახით? ანუ თქვენი პრინციპით როცა ტარდება, ანუ სანამ არ მოიგებთ რომ არ ენდობით და რომ არ გჯერათ შედეგების? მართველი პარტიის ბრალდებებს ოპოზიციონერმა დეპუტატებმა უპასუხეს. მათ ქართული ოცნება პუტინის მხარდაჭერაში და რუსული საქმის კეთებაში დაადანაშაულეს. როგორ აგძელებთ ამ პროპაგანდას ნაცვლად ამისა, რომ ეხლა ეს ვადა გამოვიყენოთ? თქვენ ჩართული ხართ საფრთხეები თურმე მოდის დასავლეთიდან. დასავლეთისგან მომდინარეობს საფრთხეები და ეხა ამოიღეს ახალი მიზანი ყავთ. კელი დეგნარი და ამერიკა არ აკმაყოფილებთ, გადავიდნენ კოკაკოლას ამხელენ. მაკდონალდსი ყოფილა პრობლემა, ჰოლივუდი ყოფილა თურმე პრობლემა ამ ქვეყნის. უსაფრთხოების გარანტია რა არ? რუსეთი ქვეყანა, რომელშიც შეიძლება შეიარაღებული ბანდფორმირების ბანდიკი დათვრეს ან შეიძლება გაბრაზდეს და მოსკოვის ასაღება წავიდეს. აი ასეთ ქვეყნის პირისპირ ტოვებთ საქართველოს. ეს არის თურმე თქვენი ეროვნული პოზიცია. ოდიშარი, ეს განცხადებას მინდა გამოვეხმაურო, რომელმაც გუშინ კომიტეტის ხმამაზე თქვა, რომ თუ ვინმე პრორუს დაუძახებს, აუცილებლად ცხვირპირს დაულეწავს. ოდიში ბიჭებო, რატო პრორუსი და რატო პრო? რუსები ხართ მთელი თქვენი საქმიანობით და მთელი თქვენი შეგნებით. და როდესაც აკეთებთ რუსულ საქმეს, უნდა იცოდეთ, რომ პასუხისგებლობა აუცილებლად ამაზე დაგეკისრება და ისტორია ამას აუცილებლად ასე შეაფასებს. და მესმის, რომ განიცდით, იმიტომ რომ ყველანაირი მორალური უპირატესობა თქვენ დაკარგული გაქვთ, მაგრამ მე ის მიკურს, რომ თქვენ გწინთ. თქვენ, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვან რაღაცას უკარგავთ ახლა ჩემს ქვეყანას, ისტორიულ შანსს თქვენი ქმედებებით. და კიდევ თქვენ გწინთ, როდესაც რუსებს გეძახიან, უნდა მიიღოთ როგორც მოცემულობა
და რაღაც მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ თქვენი ქმედებები იყოს მოღალატეობრივი, მაშინ ამასაც უნდა შეეგუოთ და ამ პასუხისმგებლობით უნდა იცხოვროთ. ა ბატონო, ანა მე მგონი თქვენი სრული გამოსვლა 5 წუთი უნდა გაუგზავნოთ ევროკავშირს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომელიც პირდებოდნენ, რომ დეპოლარიზაცია მოხდებოდა შეწყალებისთვის და აი თქვენ როგორ კარგად დაადასტურეთ, რომ საერთოდ არანაირი კავშირი შეწყალებას და დეპოლარიზაციას რო არ აქვს. ეს ზიზღის 5 წუთი, რომელიც მოუწყეთ უპირესყოფესად საკუთარ თავს, ასაგებია. ანუ დეპოლარიზაციის წინააღმდეგ ხართ, მიხვდით. ბატონ შალვა, თქვენს, როდესაც დეპოლარიზაციაზე საუბრობთ და ჩვენი კოლეგის საუბარი არ მოგწონთ ოპოზიციის მხრიდან, მე ვფიქრობ, რომ ამაზე მითითება შეგიძლია თქვენივე გუნდის წევრს გაუკეთოთ, რამოდენიმე წუთის წინ ამ დარბაზში ჩვენ მოვისმინეთ ძალიან ძიმე ეპითეტები მათ შორის კოლეგების მიმართ. ამიტომ სამართლიანობი მოითხოვს აღნიშნო, რომ დეპოლარიზაციის კონტექსტში მე ვფიქრობ, რომ ყველაზე უფრო ზიზღის შემცველი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ეს იყო, ასე ვთქვათ, სახელისუფლებო ენა მათ შორის ოპოზიციის მიმართ. ამიტომ, როდესაც ოპოზიციონერი კოლეგის საუბარი არ მოგწონს დეპოლარიზაციის კონტექსტში, რაც მე ეჭვება ნამდვილად, თქვენივე კოლეგასაც უნდა მიუთითოთ ამასთან დაკავშირებით. ქართული ოცნების დეპუტატები ისევ მეორე ფრონტის გახსნის საკითხით მანიპულირებენ და ოპონენტებს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის საბოტაჟში ადანაშაულებენ. ოპოზიცია კი ქართულ ოცნებას ტყუილში სდებს ბრალს. ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა მართველი გუნდის დეპუტატებს ევროკავშირის შუალედური ანგარიში შეახსენეს, რომლითაც საქართველოს 12-დან მხოლოდ 3 რეკომენდაცია აქვს შესრულებული. ოპონენტების თქმით, ქართული ოცნება მიზანმიმართულად ანგრევს საქართველოს ევროპულ მომავალს. სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებებს, რომელიც პირდაპირ უკავშირდება ცდელობას, რომ მიუხედავად მართველი გუნდის მიერ მიმდინარე საბოტაჟის პროცესისა, ყველაფერი გაკეთდეს იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. ამიტომ მივესალმები კიდევ ერთხელ ნიკა გვარამიას შეწყალებას და მივესალმები იმას, რომ მან გადაწყვიტა ვეტო დაადოს კანონპროექტს, რომელიც პირდაპირ არის საბოტაჟი ევროკავშირის მოთხოვნების, ეწინააღმდეგება მიშელის შეთანხმებას და შეგახსენებთ, მიშელის შეთანხმების შესრულება არის პირველი პუნქტი ევროკავშირის მოთხოვნებში. ამიტომ ეხლა თუ ვინმე კიდევ ეჭვება, ვინ აგრძელებს ქვეყნისთვის ევროპული მომავლის საბოტაჟს, მე ვურჩევ, რომ წაიკითხოს ის ინფორმაცია, რომელიც გავრცელდა ევროკავშირის შუალედურ შეფასებაში. ნებისმიერი ადამიანი, ვინც საქართველოს მოუწოდებს დაუწესოს ორმხრივი სანქცია, რუსეთს მოუწოდებს საქართველოს, რომ გარისკოს და შევიდეს ესკალაციაში რუსეთთან, რომლის ბოლოში რაც იქნება, გიიცით ჩემზე კარგად. რუსული ოცნება აგრძელებს ქართველი ხალხის მოტყუებას, როცა ამტკიცებს თითქოს რეკომენდაციები სრულდება და მეტიც მოგვიწოდებს ოპოზიციას, რომ მათთან ერთად ჩვენც მოვატყუოთ ქართველი ხალხი და ჩვენც მოვატყუოთ ჩვენი ევროპელი პარტნიორები. მაგრამ არა, ჩვენი ევროპელი პარტნიორები ძალიან კარგად ხედავენ სიმართლეს, ისევე როგორც საქართველოს მოქალაქე, რომ შეუსრულებელია რეკომენდაცია დეოლიგარქიზაციაზე, შეუსრულებელია რეკომენდაცია დეპოლარიზაციაზე, მედიის თავისუფლებაზე, სასამართლო რეფორმაზე, სამოქალაქო სექტორის პროცესებში ჩართვაზე, ინსტიტუტი ნომერი 2, რომელსაც კვებავთ თქვენივე აგიტატორებს და თქვენივე პარტაქტივს აყენებს ჩაურაცხყოფას და ეუბნებით, რომ ევროპა გარყვნილია რაღაც გარყვნილების პროპაგანდას, საქართველოს წართმევა უნდა თურმე ეროვნული იდენტობის. ჩამოყალიბდით. ეროვნული იდენტობის წართმევა უნდა ევროპას თუ კარგია ევროკავშირი და თქვენ გამალებით მუშაობთ, რომ ქვეყანა ამ ევროკავშირში შეიყვანოთ. და თუ სიმართლეა, რასაც თქვენი ლიდერები და მხარდამჭერები ამცელებენ, რომ ცუდია ევროპა, მაშინ რაზე მუშაობთ გამალებით? რომელია სიმართლე? რომელიღაც ამ ორიდან ნამდვილად ტყუილია და ამ ტყუილზეც აიღეთ პასუხისგებლობა. გამოდით და თქვით ის, რაც არის სიმართლე. ნუ გაშინიათ, არ არის სიმართლე საშიში, ტყუილია საშიში, რომელშიც ახლა ძალიან მკაფიოდ გაიხლართეთ. ოპოზიციონერი დეპუტატების შეფასებით, ქართული ოცნება ძალაუფლების შენარჩუნებას ყველა ინსტიტუტის უზურპაციით ცდილობს. უყურებდი ცვლილებებს, რომელსაც ახორციელებს ოცნება და მახსენდებოდა ის მოქმედებების ნაბიჯები, რომელსაც განსაკუთრებით ბოლო წლებში დგამდა ნაციონალური მოძრაობა და კიდევ ერთხელ ნათლად დავინახე, რამდენად დაემსგავსეთ ნაციონალურ მოძრაობას და რამდენად ერთ-ერთში გადაიყეთ მათი მეთოდები და მიდგომები. როგორ შეიძლება ყველა ინსტიტუტის პირდაპირ პარტიულ ვერტიკალზე დაქვემდებარება ცდილობდეთ და უბრალოდ რა განსხვავება არის თქვენს მეთოდებსა და იმ მეთოდებს შორის, რომელიც არ მოგწონდა 2010-11-12 წელს და იქამდე? რა განსხვავება არის ეს ამიხსენე?
10 ივნის პარლამენტის საგაზაფხულო სესია დაიხურება. რეგლამენტის თანახმად საგაზაფხულო სესია ივნისის ბოლო პარასკევს იხურება. ამ დღეს პარლამენტის პლენარულ სხდომაზე დაგეგმილია პრემიერ-მინისტრის ყოველწლიური ანგარიშის მოსმენაც.